ну вот матрица, რომელიც იქნება, თქვათ, n k-ზე, n k-ზე матрица და მოდი კონდეს ასეთითვისება ამ матриცას, რომ მისი ყველა სვეტベクトルი, ესე იგი, a1, a2 და ასე შემდეგ, a n ყველა სვეტベクトルი იყოს წრფივად დამოუკიდებელი ერთმანეთისგან. მოდი გავხსნათ ეგ რას ნიშნავს, random-იმენად რა Chào zrotek. Pervely, protsa protsa A1, A2, asye shemdeg AN shvet vektorebi ariyan an protsa pivot damoukidetebeli. Es gulis khomps imas, rom ertad eti gza I am I am gamosakhulobis amon akhsnis da ets davzro bolomde X2 A2 plus asye shemdeg +xn, ها, n უდრის ნულოვან ვექტორს ერთადერთი გზა, რომ ის დაგმაყოფილდეს აი ეს столობა, დაგმაყოფილდეს, არის რომ ყველა ყველა x, x2-ი და წერი აქ უდრიდეს ნულს. ან განსხვავებულად განსხვავებულად რომ თქვათ, აი ეს განტოლება, აი ესერო ჩავწერო. ხო? ერთადერთი გზა რომ აი ეს კანტოლება დაკმაყოფილდეს, არის როცა ყველა x0-ის ტოლია. კიდევ სხვანაირად დავწეროთ. ერთად 1 ამონახსნი კანტოლებისთვის a x ვუდრის 0-ს არის x x ვექტორი რაც არის ნულოვანი ვექტორი. ანუ კიდევ ერთი კიდევ ერთი ფორმულირება წრფიواد დამოუკიდებლობა გულისხმობს იმას, რომ ნულ სივრცე შეიცავს მხოლოდ ნულოვან ვექტორს და მეტი არაფერს. ხო? ანუ ეს არის სვეთების. სვეთების წრფივ დამოკიდებულობა გულისხმობს, რომ ნულ სივრცე არის ცარიელი, რაც გულისხმობს, რომ ხადი შეიძლება შეიცავს მხოლოდ ნულოვან ვექტორს. კარგი, ماشي, მოდი ახლა ავაგოთ, ну, ეს არ ვიცით, ახლა როგორი матриცა, n-ი-ka-ზე არის შეიძლება იყოს კვადრატული, შეიძლება არ, შეברוნებადობაზე ვერ ვიлаპარაკებ, მაგრამ მოდი, აი, am აი ამ матриციდან რომელიც არ დაგვაიწყდეს რომთვისება გააჩნია რომ ყველა სვეტი არის ერთმანეთისგან წრფივად დამოუკიდებელი, ხო, ყველა სვეტ ვექტორი. ამისგან როგორმე შევქმნათ კვადრატული матриცა და ნახოთ ეგ იქნება თუ არა. აი ეგ იქნება თუ არა შებრუნებადი. მაგალითად ავიღოთ ა ტრანსპონირებული, გავამბრალოთ ა-ზე. მაშინ ა ტრანსპონირებული იქნება კn-ზე, ხო? და ა არის nq-ზე. და შედეგად მივიღებთ კ კაზე матриცას, როცა აი ეს ნამროლი იქნება n-ები, გაქრდა და გვექნება კ კაზე матриცა. ანუ ეს არის კვადრატული, ხო? კვადრატული матриცა მივიღეთ. არის თუ რა შეbrunებადი? მაინტერესებს, არის თუ არა? მოდი დავადგენოთ ახლა სწორედ ეგ. მოდი ესე დავამტკიცოთ, რომ არის შეbrunებადი. თუ ვაჩვენებთ, რომ კვადრატ, ანუ ზოგადად გავხსენით ესეთი რაღაცა, კვადრატული матриცა, მოდი ესე დავწერე, თუ კვადრატული матриცა თუ ვატრატული матриცა შეдგება წრფივად დამოუკიდებელი სვეტებისგან მაშინ აქედან ეშელონის ფორმა ამ матриცის ამ матриცის ეშელონის ფორმა ფორმაში რომცა დაიყვანთ აი ამ ფორმაზე იქნება კ წალი პივოტ სვეტი ანუ სხვა გარდრო თქვათ ნუ შედა რაცა კკ-ზე არის ეს матриცა ხო სხვა გარდრო თქვათ ეშელონის ფორმა იქნება პირდაპირ ერთეულოვანი матриცა ხო, მეიტერო კაცალისვე ტი თუ გაქვს და ყველა პიოცვეტი ერთეულოვანი матриცა გქონია, ეგ ვაჩვენოთ უკვე cina ვიდეოში. ესე იგი, საკ და და რა თქმა უნდა, თუ ერთეულოვანი матриცა მიიღე ეშელონის ფორმაში, ესე იგი, ეგ შენი матриცა ყოფილია შეbrunebადი. ესენი cina ვიდეოში გავარჩიოთ. ანუ საკმარისია ვაჩვენოთ რომ აი ეს ა ტრანსპონირებული ჯერ ა матриცა, რასაც გვაძლევს, ანუ რა матриცაც მიიღება ამ ნამრავლით. ეს თუ არის შედგენილი მხოლოდ და მხოლოდ წრფივად დამოუკიდებელი ვექტებისგან ერთმანეთის მიმართ წრფივად დამოუკიდებელი ვექტებისგან. მაშინ გამოდის, რომ ყوفილა შებრუნებული, შებრუნებადი უბრალოდ აი ეს ნამრავლი. მაშინ მე მოდი ახლა ესეთი რაღაც ვქნათ, ავიღოთ ვ ვექტორი, რომელიც ანუ თავიდანვე განმარტების თანახმად ისეთი ვ ვექტორი ავიღოთ, რომ იყოს აი ამ ნამრავლის ნულ სივრცის წევრი. ხო? ამナムრავლის ნულ სივრცის წევრობა რას ნიშნავს? ნიშნავს, რომ ეს матриცა ა ტრანსპონირებული გამრავლებული აზე матриცა, რომ გამომავლო ამ ვექტორზე უნდა მივიღო ნულოვანი ვექტორი, ხო? მაგას ნიშნავს ნულ სივრცის წევრობა. მოიცა ცოტა მარჯვნივ დავწერ ამას. მოდი ახლა ავდგეთ და ორივე მხარეს გავამრავლებთ ამ ვექტორის ტრანსპონირებულზე. საგი ტრანსპონირებულზე გავამბrawlოთ ორიਵੇਂ ხარე. ახლა აქეთ დავუკვირდეთ რომ, ну, როგორც წესი, श्वेत ვექტორებთან გვაქვს ხოლმე საქმე, მისი ტრანსპონირებული იქნება стрикон ვექტორი. ამიტომ ეს ნამრავლი შეგვიძლია ან აღვიქვათ როგორც матриცის матриცაზე ნამრავლი, სადაც ერთი არის რაღაცა 1k-ზე და მეორე არის k1-ზე, ან უბრალოდ скаლარული ნამრავლი. სულ ერთია საბოლოო ჯამში მაინც გვექნება ისეთი ვითარება რომ გინდ სკალარულ ნამრავლად აღიქვა და კომპონენტ კომპონენტ გაამრავლო ამის კომპონენტები ამის ნულებზე და გინდ матриცულად გაამრავლო მიიღებ ერთ რიცხვს და ეს ერთი რიცხვი იქნება ნული. ოღონდ ანუ მნიშვნელოვანი რატომ არის? რატომ გაუსვახაზი? იმიტომ ხაზი, იმიტომ რომ თან მოდი სხვა ფერი დავწერო, რაგად გაესვას ხაზი კიდე. იმიტომ რომ ნულოვანი ვექტორს კი არ მეიღებ, მიიღებ ნულს. ორი ვექტორის ნამრავლი გაქვს ახსაქ სკალარულად, ან სხვა გარდერში შეხედო ორი матриცის ნამრავლი გაქვს, რომელიც 1x1 განზომილების матриცას გაძლევს, რაც არის ნული. ასე რომ მარჯვნივ მიიღებ რიცხვს ნულს. კარგი, ახლა მოდი გავეხსენოთ ასეთი twists-ები. თუ მაქვს რაღაცა матриცა, ანუ როცა ვამბობ ვექტორს თან შენაცვლებით შეიძლება матриცაც დაუძახო, იმიტომ რომ არის რაღაცა ერთეანი, ერთი რაღაცაზე განზომილების მქონე матриცა, ხო? ასე რომ ვექტორის ტრანსპონირებაც მოსულა, ანუ ვექტორის ტრანსპონირება შეიძლება და შეიძლება ის twists-ები რაც матриცებსაც ტრანსპონირებასაც ვექტორებსაც განორცხო. შეესაბამისად ვექტორის ტრანსპონირებული გამრავლებული матриცის ტრანსპონირებულზე ეს რამდენი მე ვიდეოს წინ ნახეთ რომ იგივეა რაც პირიქით ა გამრავლებული ვ ე ზე და ამ ცლიანი ნამრავლის ტრანსპონირებო ხო ანუ საკმარისია ის რომ შევცვალოთ ან მიმდევრობა და მაშინ ცლიანი ტრანსპონირება გავაკეთოთ ანუ მე შევიძლე აღი ეს აი აი ეს გადავწერო შემდეგნაირად ეს არის ა матриცა გამრავლებული ვ ვექტორზე და ამის ტრანსპონირება და შემდეგ ეს გამრავლებული დანარჩენზე ა გამრავლებული ვეზე და ეს უდრის ნულს. ეს უდრის რიცხვ ნულს. ახლა, აქ რა გვაქვს? აქ მაქვს матриცა, რომელიც არის n კა-ზე, აქ მაქვს ვექტორი, რომელიც არის k ერთზე. ესე იგი, ამათი ნამრავლი მაძლევს n ერთზე ვექტორს უბრალოდ, ხო? ანუ ახლა რა მაქვს აქ? აქ მაქვს ვექტორი გამრავლებული ვექტორზე. უბრალოდ, bodeci ვექტორის ტრანსპონირებული გამრავლებული ვექტორზე და ახსოთ ალბათ, ზოგადად გავarct-છીეთ, ეს ისენი რომ წარმოვიდგინოთ, ან ან არ უნდა წარმოდგინოთ, უბრალოდ რომ ავიღოთ რაღაცა y ვექტორი, ვთქვათ, მისი ტრანსპონირებული, რომ გავამრავლოთ y ვექტორზე. ნახეთ რომ ეს იგივეა, რაც ამ ორი ვექტორის სკალარული ნამრავლი, ხო? წინა ვიდეოში ვიხილეთ, ერთ-ერთი წინა ვიდეოში ვიხილეთ ეს. ესე იგი, ესაც შეიძლება გადავწერო როგორც ამ ორი ვექტორის სკალარული ნამრავლი. ესე იგი, რა გამოვიდა? векторის скалярული ნამრავლი თავისთავადზე იგივეა რაც საკუთარი სიგრძის კვადრატი. ესე იგი, a ვე-ს სიგრძის კვადრატი გამოგვივიდა ნული, ხო? და აქედან ახლა დასკვნა რა არის? დასკვნა ის ვერ იქნება, რომ a არის რამენადერთ ნულოვანი, ხო? ერთადერთი გზა არის ის, რომ v იყოს რაღაცნაირად ნულოვანი. ანუ სხვაგარად რომ ვთქვათ, a-ის a-ის განტოლება გამოfileIDება იმით, რომ ნუ ვე არის ნულოვანი, ანუ აი es udris მთლიანად ნულს და აქედან აუცილებლად ვე არის ნული. მაგრამ ეხლა ეს რას ნიშნავს? ანუ ნუ შევდიე ორ მეხარედ და ნ ფესვი ამოვიღო, შეიძლება რომ აჯერ ვე udris ნულს მექნება, ხო? და ამიტომ დავწერ ეს განტოლება. ვე არის ნული, მაგრამ ეს რას გულისხმობს? აჯერ ვე ვექტორი ამ ა матриცაჯერ ვე ვექტორი თუ udris ნულს, ეს მე პირდაპირ მეუბნება, რომ ესე იგი ვე არის არამარტო ვე არის არამარტო ამ ნამრავლის ნულ სივრცის წევრი. არმეთ ასევე ვ ფ ასევე არის უბრალოდ ა მატრიცის ნულ სივრცის წევრი და ა მატრიცის ნულ სივრცის წევრობას ნიშნავს რა ვთქვით ჩვენ ვთქვით რომ ა მატრიცა არის წრფივად დამოუკიდებელი rowset-ებისგან შემდგარი რაც ხდება მაშინ როცა ნულ სივრციად ციალი ესე იგი ვ ვექტორი თუ არის ა მატრიცის ნულ სივრცის წევრი და ამ დროს და ამ დროს ნულ სივრცე შედგება მხოლოდ და მხოლოდ ერთი ელემენტიდან. გამოდის რომ ვ ვექტორი არის ეს ერთადერთი ელემენტი. ეს იგი, აქედან რა დავადგენთ? დავადგენთ რომ მოიდავ წერდით ეს ერთად ცოტა ძიdataPath 2 ვ ვექტორი ეკუთვნის აი ამ ნამრავლის ნულ სივრცეს. ვნახეთ რომ მასში ის ეკუთვნის ამ ა матриცის ნულ სივრცეს. და აქედან გამოდის აუცილებლად რომ ვ ვექტორი არის ნულოვანი ვექტორი. ესე იგი, დასაწყისში მხოლოდ ის პირობა ვთქვით ჩვენ მეტი არაფერი რომ მოდი ავიღოთ რაღაცა ვექტორი რომელიც არის ნულ სივრცის წევრი ა ტრანსპონირებული ჯერ ა матриცის. ნებისმიერი წევრი იყოს ამ ნულ სივრცის და აღმოვაჩინეთ რომ ნებისმიერი წევრი ამ ნულ სივრცის არის ნულისტორი. ესე იგი, გამოგვივიდა რომ ა ეს ნულ სივრცე, ანუ ა ტრანსპონირებულ ჯერ ამატრიცის ნულ სივრცე არის ცარიელი. ანუ n-ი n-ი ა ტრანსპონირებულ ჯერ h-სი არის ხოლოდ და ხოლოდ ნულოვანი ვექტორის შემცველი. და ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს ესე იგი იმას, როგორც თქვენ თვით უკვე არაერთხელ, რომ ა ტრანსპონირებული გამრავლებული ა-ზე შედეგა წრფივად დამოუკიდებელი სვეტ векторებიскан. და რადგან ასეა, უკვე ამაზე ვისაუბრეთ, რომ ესე იგი ეს აუცილებლად გულისხმობს, რომ ა ტრანსპონირებადი გამროვებული ა-ზე შეbrunebadiam